ამენის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი ინიციატივა საჯარო სივრცისთვის და ფონდი ღია საზოგადოება საქართველო უსახლკარობა სახელმწიფო პოლიტიკის ანალიზი კვლევის პრეზენტაცია გამართეს. არასამთავრობო ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ უსახლკარობა და სათანადო საცხოვრების არქონა საქართველოში მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. კვლევის მეორე ნაწილი მოიცავდა უსახლკარობის ფორმირებისა და მიზეზების სოციალურ ანალიზს, შეხვედრაზე იმსჯელეს ალტერნატიულ და ინდივიდუალური შესაძლებლობების სიმცირეზეც. საქართველოს დღეს არ გააჩნია რომელი სოციალური დაცვის მექანიზმები ან მოსახლეობისთვის და უსახლკარობა ხშირად გარიყვნულ რეპრესირებულ ჯგუფებს წარმოადგენენ. მაგალითად, ქუჩაში მცხოვრებ პირებს არ შეუძლიათ ისარგებლონ სოციალური დაცვის ერთ-ერთი გარანტიით, რაც ჩვენ ქვეყანაში არის საარსებო შემწეობა. ზოგიერთი კვლევა არაერთ მიზეზს წარმოაჩენს ამისას, რაც პირდაპირ იმას მიანიშნებს, რომ ამ მიზეზებზე პრევენციული პოლიტიკის გატარება არის აუცილებელი, მიზეზების იდენტიფიცირება, მათი გაცნობა უნდა მოხდეს სახელმწიფოს მხრიდან და თანმიმდევრულად ამაზე მუშაობა, რომ სწორედ მიზეზები აღმოიფხვრას, რომ ადამიანები არ მიდიოდნენ უსახლკარობის მდგომარეობამდე. შევისწავლეთ იმ რეკომენდაციებს, რაც EMC სამინისტროს და ზოგადად მთავრობის მიმართ ექნება გამოთქმული და შევისწავლეთ, რომ გრძელვადიანი ან საშუალოვადიანი სტრატეგიის შემუშავებისას გაითვალისწინოთ შესაძლებლობის ფარგლებში და ისეთი ტიპის სტრატეგია შემუშავდეს ქვეყნის, რომელიც მაქსიმალურად იქნება მორგებული უსახლკარობის საჭიროებებზე.